ერთი პატარა სიურპრიზი მოგიმზადე და მოგიმზადეთ. ჩვენმა იუმორისტულმა ჯგუფმა, ასე ვთქვათ, და მოდი ახლა ცოტა შენ რომ იქ ეკრანისკენ უნდა გაიხედო და მოდი აბა ერთად ვნახოთ, თუ შეიძლება გთხოვთ გაუშვათ. საერთოდ ძნელი საქმეა მოულოცო ადამიანს საჯაროდ. ეს ისეთი რამ არის, ადამიანს უნდა ცალკე ელაპარაკო და არა იმიტომ რომ სხვებმა გაიგოს რა მილაპარაკე. პატა არის არაჩვეულებრივი ადამიანი, არაჩვეულებრივი მოვლენა. პატა ისეთი მოусვენარი პიროვნებაა, იმდენი რამე უნდა და ახერხებს გააკეთებს, რომ ბარაქა მას ყველაფერი შეუძლია გააკეთოს. ჩემთვის ყველაზე დიდი მნიშვნელობა რაც მან გაუკეთა კახეთს, თავის სამშობლოს თელავს. მოახერხა, რომ თელავის თეატრი გახადა ძალიან მნიშვნელოვანი თეატრი და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის. და შექმნა ნამდვილი თეატრი თელავში. გაუმარჯოს პატას, ვუსურვოთ ბედნიერება მის ოჯახს, მის შვილებს. პატას მე ვთვლი, რომ მარტო ტელევიზიაში არ უნდა იყოს. აბა დავამთავრე ჩემი მოლოცვა საჯაროდ და ბოდიშ გიხდით ყველას, რომ ასე საჯაროდ უნდა მოულოცო ჩემ ძვირფას ადამიანს. გაუმარჯოს კახეთს და ჩვენ საყვარელ პატას. პატა, გამარჯობა, როგორ ხარ? გილოცავ დაბადების დღეს და ეს წელი მრავალ შენს ოჯახთან ერთად ბედნიერებას, წარმატებას, ჯანმრთელობას და ყოველივე საუკეთესოს გისურვებ. გილოცავ დაბადების დღეს, ჯანმრთელი იყავი, ბედნიერი და გახარებული ჩვენთან ერთად და ასევე წარმატებული, რასაც მთავარია. ნუ შეიძლება წარმატებული ისედაც ხარ შენ საქმეში, მაგრამ ჩვენ მაინც ყოველივე საუკეთესოს გისურვებთ. გილოცავთ მა დაბადების დღეს, მე და გუგა, ჯანმრთელი, ბედნიერი, მაგრად გვიყვარხარ, ძალიან მაგარი მამა ხარ და მაგრად გვიამაყები. ჩემო პატა, ჩემო ძმაო, ძმაკაცო, გილოცავ დაბადების დღეს. კარგი ადამიანი ხარ, კარგი ძმაკაცი ხარ, გვერდში მდგომი კაცი ხარ და რაც მთავარია, კარგი მსახიობი ხარ. აი ყველას უხარია შენი დანახვა სცენაზეც, ეკრანზეც. ბევრი სიხარული მიგინიჭებია შენი მაყურებლებისათვის და ღმერთს ვთხოვ, რომ კიდევ ძალიან დიდხანს გაგეხარებინოს შენი მაყურებელი. გვფარავდეს ღმერთი, ჩემო ძმაო, ჩემო პატა, იცოცხლე, ჯანმრთელად იყავი და აბა შენიც. პატა გულიაშვილს ვულოცავთ დაბადების დღეს, გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას თქვენ საყვარელ ადამიანებთან ერთად, როგორც თქვენ გაგიხარდებათ, კიდევ ერთხელ გილოცავთ და მრავალს დაესწარით. ჩემო პატა, გილოცავ დაბადების დღეს. ღმერთმა ჯანი, სიმართლე, ხალისი, სიყვარული, სიხარული არ მოგაკლოს. შენს პირად და შემოქმედებით ცხოვრებაში. გისურვებ, რომ ყოველთვის გქონოდეს იმის ჯანი და იმის შემართება, რომ შენ შენს ძვირფას მაყურებელს, ხალხს, რომელსაც ძალიან უყვარხარ, მუდამ გვერდით და ხალისით ედგე. იმიტომ რომ შენი ენერგია, შენი არაჩვეულებრივი პიროვნული თვისებები, რომელიც ხალხს ძალიან უყვარს, ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან დასაფასებელი, ჩემო კარგო. იხარე, იდღეგრძელე და მუდამ შენს ხალხთან ერთად იყავი. გისურვებ წარმატებებს. აბა, კოცნი. დაბადების დღეს გილოცავ, პატი, ჯანმრთელობას, იღბალს, ბევრ სიხარულს, სიყვარულს გისურვებ, გამარჯვებებს გისურვებ ბევრს. იხარე და იდღეგრძელე შენ საყვარელ ადამიანებთან ერთად. გამარჯობა პაატა, როგორ ხარ? გილოცავ დაბადების დღეს. მრავალს დაესწარი ბედნიერებას, სიხარულს, ჯანმრთელობას და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ შენ ცხოვრებაში. ვიცი რომ ძალიან მაგრა გულშემატკივრობ და იმედია ბევრი გამარჯვებით უფრო მეტად გაგახარებ. დაბა შენიც. მოგესალმები გერმანიიდან და გულით გილოცავ დაბადების დღეს ჩემო პაატა. გისურვებ ყველაფერს საუკეთესოს ჩემო კარგო. მე ძალიან კარგად მახსოვს ჩვენი დღემდე პირველი გადაკვეთა სერიალში 27 დრაკონი, სადაც ჩემე მაშინვე დამამახსოვრე თავი, როგორც გამორჩეულად ნიჭიერმა, შინაგანად ძლიერმა მსახიობმა და შთამბეჭდავმა კოლეგამ. გისურვებ სიხარულით სავსე დაბადების დღეს, საინტერესო შემოქმედებით გზას და დიდ წარმატებებს. აბა შენიც. ძალიან კარგად მახსოვს სრულიად ახალგაზრდა პაატა გულიაშვილი, როგორ დავინახე თეატრალურ უნივერსიტეტში. ნახე რაღაცა სპექტაკლი, მისი მონოსპექტაკლი, რომელიც ძალიან მომეწონა. საერთოდ არ ვიცოდი ვინ არის, მაგრამ დავინახე ძალიან ნიჭიერი ადამიანი. მაშინ შევთავაზე მას რო ეთამაშა თავისუფალ თეატრში და ძალიან მიხარია რომ მან რეალურად თავისუფალ თეატრში აიდგა ფეხი. ჩემო პაატა გილოცავ დაბადების დღეს. მე მინდა გისურვო ბედნიერება, ძალიან დიდი ხნის სიცოცხლე და წარმატებული მუშაობა თეატრში და კინოში და მინდა ვუსურვო საკუთარ თავს, რომ დიდხანს ვყავდე შენ და დიდხანს შეგვეძლოს ერთად მუშაობა. შენი ავთო ვარსიმაშვილი. პაატა, გილოცავ დაბადების დღეს, მრავალს დაესწარი, გისურვებ ჯანმრთელობას და ძალიან ბევრ წარმატებას შენ საქმეში. დღეს მართლაც რომ დიდი დღეა, ძალიან დიდი. დღეს არის პაატა გულიაშვილის დაბადების დღე. მოგესალმებით ყველას სტუდიაში ვინც ხართ. მიყვარხართ სულ ყველანი. პაატა, გილოცავ ჩემო ძმაო დაბადების დღეს და გისურვებ ყველაფერს საუკეთესოს, ჩემო ნიჭიერო კაცო, ჩემო კეთილო ადამიანო და ჩემო გულიანო ადამიანო. იმიტომაც ხარ გულიაშვილი გვარად, თორე ეხლა სხვანაირი კაცი რო იყო, სხვანაირი გვარი გექნებოდა. მაგრამ გულიაშვილი ხარ. იყავი ბედნიერზე, ბედნიერი კაცი და დიდხანს უნდა ვიყოთ ჩვენ ერთად სცენაზეც და ცხოვრებაშიც. ნიჭიერო შენი ადგილი ქალაქშია. ასეა ეს. მოკლედ მიყვარხარ და მაგრად იყავი. წარმატებები, წარმატებები, წარმატებები. სალამი პაატა, გილოცავ დაბადების დღეს, გისურვებ ყოველივეს კარგს, ჯანმრთელობას, ღვთისწყალობას, რაც მთავარია. გადაცემაში მაღალ რეიტინგს, შენ გადაცემას რეიტინგი არ აკლია, მაგრამ უფრო მაღალ რეიტინგს და ბევრ წარმატებებს. აბა გაიხარე. პაატა, ჩემო კეთილო და ჩემო გულიანო მეგობარო. გილოცავ შენს დღეს. მინდა სულ წარმატებული იყო, ჯანმრთელი იყო, მხნედ იყო, მაგარი ადამიანი ხარ, კარგი მეგობარი ხარ და მინდა რომ იცი როგორ იყო? სხვათა შორის მომწონს ეს ნათქვამი, როგორც შენს გულს გაუხარდებაო, ეგრე იყავიო, ხო და როგორც შენს გულს გაუხარდება, ჩემო გულიაშვილო პაატა, აი ზუსტად ესე იყავი. მიყვარხარ პატიკო ძალიან. პაატა გულიაშვილს ვულოცავ დაბადების დღეს, მინდა ბედნიერება ვუსურვო, ჯანმრთელობა, ყველა თავის სურვილის ასრულება. პაატა, ძალიან დიდი პატივისცემით, დიდი სიყვარულით, ღმერთი შენკენ და წარმატებებით. რა ლამაზი დღეა, ყველაფერი.